მოგესალმებით დადგა სამშაბათი მეგახლავთ გიორგი დარასილია მინდა მოვიკითხო უცებ უცხოეთში მყოფი ქართველი პატიმრები მინდა მოვიკითხო და ვინც სნეულებასა შინა არის ან რა ვიცი პრობლემა აქვს რაღაცა ზოგი სამომტყოფოში წეს ზოგი რაღაცა ზოგი ასაკში აი რაღაცა აი ყველას მინდა რომ სიკეთე და სიხარული გისურვოთ და ყველაფერი კარგი და საუკეთესო ქონოდეთ ხოლო დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახლავთ მამა სერაფიმე ფილია რომელიც აი რა ვიცი დაგლოცეთ მამაო მე დაგლოცოთ მადლობას მოგახსენეთ მამო მობზანებისათვის. მამო დღეს თემა ავარჩიეთ ესეთი და მე ვიციო თქვენ ესეთი საკითხები ძალიან გესმით და ამიტომაც ისა რო გქთხოვე და მადლობას გიხდით რომ მობზანეთ. აქ აი სასუფეველთან დაკავშირებით უბრალოდ ჩვენი წარმოსახვით, ჩვენი წარმოდგენით სასუფეველი ზოგს ხანერთ მიაჩნია, ზოგს ისე მიაჩნია, ზოგს ესე, ზოგი მაგალითად სასუფეველზე ზრუნავს აქედანვე, ზოგი აქ არის და გონია რომ აი აქ არის მისი სასუფეველი და აქ რჩება, ზოგს აქ გადმოაქვს სიტყვაზე და იწყობს რაღაც ცხოვრებას რომელიც სიტყვაზე შემდეგ რჩება და აბსოლუტურად მე ხვდება რომ სასუფეველი თურმე სხვაგან ყოფილა რომ შემოატარებენ იმ 40 დღის მანძილზე და აი როგორ შეიძლება მამო აი ამას როგორ უნდა შეხედოს ადამიანმა და როგორ უნდა იცხოვროს ამით ადამიანმა თუ უნდა ცხოვრება ამით მოგესალმებით ღმერთმა დაგლოცოთ კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ სტუდიას პირველად ვარ ამ სტუდიაში კეთილი იყოს ჩემი ფეხი ეხლა რაც შეეხება ამ საკითხს მე კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ეხლა ამას თქვენი გადაცემა არ ეყოფა ნამდვილად მაგრამ აინ შევეცადოთ რომ რაღაცნაირად აი ესე ჩავტიოთ ჩემი ცოდნის ხარისხიც რამდენად ეყოფა ამ ყველაფრის გადმოცემას მაგრამ შეძლების დაგვარად რაღაც აი მაინც შევეცადოთ მაინც ყოველ შემთხვევაში ეხლა რა მთავარი ეხლა პირველად საიდან უნდა დავიწყოთ რომ აი სასუფეველი 64 ჯერ დავიწყოთ იქიდან რომ რა არის 64 და რა არის სასუფეველი ეს განსხვავებული ცნებებია თუმცა ერთმანეთთან კავშირში ყველაფერი არის ქრისტიანობაში მაგრამ 64 ეს არის უფრო განახლებული სასუფეველი ეს არის განახლებული 64 ანუ ეს არის ცხონების ადგილსამყოფელი სადაც უნდა ცხონდეს კაცი ანუ წიაღი ცხონებული ადამიანის ღმერთში მყოფი ადამიანის უკვე წიაღი ეხლა რაც შეეხება რატო ვიძახი ამას რომ ეს პირდაპირ მნიშვნელობაში არის ცხონებული ადამიანის მდგომარეობასთან ანუ რა არის ეს ადამიანის ცხონება და ადამიანი თავისი ბუნებით ცხონდება ანუ ადამიანური ბუნებით, ხორციელი ბუნებით, მაგრამ აქ ხდება გამდიდრება, ესეთი სწავლება არის, ქრისტიანული სწავლება, მოძღვრება, რომ ანუ გამდიდრება, ბუნების გამდიდრება, ანუ როგორი იქნება ადამიანის ბუნება და თვითონ ადამიანის ცხონებაში. ანუ უკვე ცხონებული ადამიანის. და აი რა განსხვავება, ეს თუ ჩვენ არ გავერკვიეთ ამაში, ისე აბსტრაქტული ისენი გამოგვივა ლოზუნგები და რაღაც ტრაფარეტები, რომ აი ცხონება და რაღაც სასუფეველი და ეს უნდა ვიცოდეთ, რომ რა არის. ფუნდამენტი უნდა ვიცოდეთ, საფუძველი ამისი და ამას ჩვენ რო დავიკმაყოფილებთ, რაღაც ხარისხით სრულყოფილად ჩვენ ამას ვერ გავიგებთ. შეუძლებელია ამის გაგება, მაგრამ აი ეს რაღაც ხარისხი, რაც ყოველ შემთხვევაში დღეს სწავლებებით არის გადმოცემული და განმარტებულია ქრისტიანი მამების მიერ, ეს საკმარისია, რომ შევიქმნათ ჩვენ შემეცნებადია ეს ყველაფერი და ანუ ამომავალი წერტილი ვიცოდეთ, რომ საითკენ მივდივართ. რა არის ეს ცხონება, რა არის სასუფეველი და რა არის მერე იმისთვის საჭირო, რომ ეს გავაკეთოთ, აქ უკვე გადმოვდივართ ჩვენ რეალობაში რა უნდა ვაკეთოთ. იმიტომ რომ მარტო ესე თუ გინდა ცოდნა ამისიც მარტო ცოდნა საკმარისი არ არის ცოდნით ჩვენ ბევრი რამე ვიცით მაგრამ მაინც არ ვაკეთებთ ისე იცის ადამიანმა რომ ცუდია კაცის კვლავ მაგრამ მაინც კლავს ხო და 1000 რამე კიდევ სხვა ეხლა რა შეეხება ანუ 64 ეს აი ჩვენ ახლა ვლაპარაკობდით აქ და იყო საუბარი 64 სხვა არის სასუფეველი სხვა რამეა 64 ეს არის სამყოფელი ადამიანის პირველი ადამიანის სამყოფელი და მინდა გითხრათ რომ საერთოდ ყველაფერი ადამიანი მოისაზრება როგორც სული და ხორცი ერთად ანუ ორი ბუნება არის ადამიანი და თუ კი რამე არის შექმნილი ყველაფერი არის ადამიანისთვის და იქაც არის ორი ბუნება ანუ 64-ს იყო სულიერი და იყო მატერიალური ანუ მიწიერი სულიერი მატერიალური და სულიერი 64 ესევე არის მატერიალური სამყარო არის სულიერი სამყარო ანუ ეს ორი შეურევლად და განუყოფლად ერთმანეთისას ესე არსებობს და ადამიანიც წარმოადგენს მოისაზრება ადამიანი როგორც სული და ხორცი ერთად არა მარტო და არა მარტო სული ვთქვათ ან მარტო ხორცი ხორციელი ბუნება
და აი აქ ეხა პირდაპირ ჩვენ თემასთან დაკავშირებით, რომ ცხონებული ადამიანიც, ანუ ბუნება კი არ იცვლება ადამიანის, მდიდრდება, აი ესეთი სწავლება, ანუ ადამიანი იძენს, იწმინდება, სუფთავდება და მდიდრდება, ანუ რა არის ბუნება ჯერ? აი ბუნება ეს არის რაღაც თვისებების კრებული არსი, ერთ არსში გაერთიანებული, აი ეს წარმოადგენს ბუნებას, ხო? და მერე ეს გამომჟღავნებული პიროვნებაში. გამოვლინებული ეს ყველაფერი პიროვნებაში. ანუ ბუნება ჩვენ გვაქვს ერთი, ადამიანური ბუნება, მთელ ადამიანებს და ვართ 7 მილიარდი მე მგონი, ხო? დღეს ესე იძახიან, ალბათ, რა ვიცი, ახლა ვინც დაითვალა, 7 მილიარდი პიროვნებაში არის ეს ბუნება და ბუნება ერთია, მაგრამ პიროვნებები სხვადასხვაა. აი აქ საჭირო ეს აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, ეს არის ფუნდამენტალური ცნებები, რომელზე თუ არ დავეყნობით ჩვენ ისე ვერ შევიმეცნებთ იქ სამოთხეს და სასუფეველს და რაღაც ესეთ გამდიდრებულ ბუნებას ვერ. ანუ ესე იგი ეს ბუნება გამოვლინებული ამ პიროვნებებში, ამ 7 მილიარდ პიროვნებებში, პიროვნება ყველა ერთნაირი, ანუ ხარისხები, თვისებები ერთი გვაქვს, მაგრამ ამ თვისებების გამოვლინების ხარისხები არის სხვადასხვა პიროვნებებში. ანუ თვისებები გვაქვს ჩვენ სიყვარულის, მაგრამ გამოვლინება ამ თვისებების მე შეიძლება უფრო მეტი მქონდეს, ან ნაკლები შენ უფრო მეტია პოეზიის რაღაცის. ნუ თვის არ მნიშვნელობა აქვს ხა პოეზია კიდე სხვა რა. აი ეს არის პიროვნებაში გამოვლინებული ბუნება და აქ არის საერთო ბუნება ჩვენი ერთი, რომელიც განიკურნა ქრისტეთი, ანუ ქრისტემ განკურნა ეს ბუნება საზოგადოდ. ადამიანის ბუნება, ეს აუცილებელია, ეს არის ფუნდამენტი, განკაცება ღმერთის. აი ამაზე არის, ეს არის აი რაზეც არის აგებული მთელი ქრისტიანობა. ამაში ვერ ეთანხმებიან, ყველაფერში მოდის თანხმობა, აი მეცნიერება, ძველი ფილოსოფიური მცნებები, ძველი გნოსტიკური 1000 მოძღვებები იყო და იდეალისტური, მაგრამ ამაში ვერ თანხმდება, რომ ქრისტეს განკაცება, ანუ განკაცება ღმერთის ეს ცოტა გაუგებარი გახდა, როგორც იმდროინდელი ინტელექტუალური სამყაროსთვის დღესაც გრძელდება ეს და აი აქ მართლაც ძნელი გასაგებია ახლა ეს ამისი ბოლომდე შემეცნება და ახსნა ძალიან ძნელია, მაგრამ რაღაც დოზით ყოველ შემთხვევაში ჩვენ რაც ვიცით, იმ დოზით ჩვენ რაც გვაქვს მოწოდებული, იმ დოზით მაინც უნდა ვიცოდეთ, რომ რატომ, როდესაც ჩვენ ეს მოწესრიგებული გვექნება ყველაფერი, მე ჩვენ თუ ვიცით ამომავალი წერტილი მიზანი, მე თუ ვიცი რომ მე აი იქით მხარეს უნდა გადავიდე და შუაში ჩამოდის მდინარე და მე იქით მხარეს უნდა გადავიდე, მე და ეს მიზანში უკვე ჩამოყალიბებული ვარ და აი ეს ამომავალი წერტილი მე მაქვს მოცემულებაში, ხო? მე დავიწყებ მე მზადებას, სწორად და წესიერად, დავიწყებ სურვილის სწავლას, ანუ რა ვიცი 1000 ტექნიკური საშუალებები, 1000 განვითარება, მეცნიერება, ყველაფერი, რომ აი მივაღწიო იმისას. ანუ ჩვენ გონებას, ჩვენს რაც შეესაბამება ადამიანის შესაძლებლობებს, როცა გაქვს მიზანი, მაგრამ როცა მიზანში არ ახარ ჩამოყალიბებული, იქ უკვე შეიძლება დავიწყო ბაბილონის გოდლის მშენებლობა. და რაღაცა აი სხვა რაღაცა გზით შეიძლება რაღაცა სადღაც, ესე იგი ადამიანის ფანტაზია, ადამიანის ძნობადი და ვნებებით დახუნძრული ეს ფანტაზია, ამას საზღვარი არ აქვს და შეიძლება 1000 რამე მოიგონოს. ამიტომ აუცილებელია, აი ეს არის დოგმატიკა არის ეს ახლა ესე რომ ვთქვათ, დოგმატიკის ცოდნა. თუმცა ეხა სრულყოფილება აქაც არ არის, სიტყვის წვდომაში ის არ ჯდება, დოგმატიკა, სიტყვებით გამოსახული დოგმატიკა ესეც სიმბოლურია, მაგრამ შინაარსი არის უცვლელი. გესმით რა ხდება? ანუ სიტყვებით, ტერმინებით ეხა ჩვენ როგორ გავამდიდრებთ ეს ჩამოყალიბება ხდებოდა, მაგრამ შინაარსში არის უცვლელი ის, თორე ეხა სიმბოლურად სიტყვა სულ ეხა ჩვენ რო ვიძახით სამება ღმერთი, ის თვითონ სიტყვა კი სრულყოფილად მართლა იმას ხო ვერ ასახავს, რაც არის, ხო? მაგრამ შინაარსით რო ის ღმერთზე ვლაპარაკობთ, აი ეს არის ცვლილება. აი აქ ესეთი ცოტა განსხვავებები და ესეც უნდა ვიცოდეთ ჩვენ აუცილებლად და აი ადამიანს ეხა დღევანდელ დღეს აი ავიღოთ ამასთან დაკავშირებით რა ისენი არის მეცნიერება, არის ფილოსოფია, რომელიც დღეს მით უმეტეს აგერ ფიზიკა უკვე მეტაფიზიკა და ისე რომ უკვე რელიგიასთან და სარწმუნოებასთან თითქმის უკვე ღმერთშია უკვე ეს ფიზიკა უკვე მიდის გადავიდა. ნუ ვერ გაიქცა უფრო. ხო, არა და უფრო პირიქით ეხლა მოდი კაი ტენდენციაა ეს რომ უკვე აქეთ თუმცა იქაც არის განსხვავებები, მაგრამ დღევანდელ დღეს იქითკენ მიდის ყოველ შემთხვევაში და აი რა იყო საცდური ძალიან დიდია რა, ანუ რა არის საცდური, რომ აგერიოს ადამიანს გონება. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ პირველი საუკუნე ეს არის ნეოპლატონიზმის პერიოდი, ეს ელინური ფილოსოფია
და მაგათ ძალიან საინტერესო მოძღვრებები, სწავლებები უდიდესი, რომელსაც თელი მსოფლიო ყავდა მოცული და თელი ინტელექტუალური სამყარო იმდროინდელია, ჩაფლულია ამაში. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ეხა უკვე აი დებულებაა, ეს მოსაზრება კი არა, უკვე დებულებაა და არგუმენტებია, რომ უკვე მე-3-4 საუკუნეში ჩვენ წელთაღრიცხვამდე წმინდა წერილი ალექსანდრიის ბიბლიოთეკაში იყო და ეს იდეალისტი ფილოსოფოსები სარგებლობდნენ. ყოველ შემთხვევაში იცნობდნენ. ეს ფაქტია, რომ იყო ის უკვე ნათარგმნი ბერძნულად და იყო. ეხლა რა მინდა ვთქვა, რომ ეს ფილოსოფია, რაში არ არის წვდომა, ეს არის აუცილებელი, გიორგი რა. უყურეთ, ყველაფერში ამ აბსოლუტში თან ხდება, რომ ეს არის აბსოლუტი რაღაც ღმერთი, აბსოლუტი გაგება, მაგრამ აუცილებელი რაც არის ქრისტიანისთვის. აი, ეს არის ფუნდამენტი, აუცილებელი, რომ ამ აბსოლუტში რომ რაღაც აბსოლუტი აიძახიან ამას სხვა რელიგიებიც, არაქრისტიანული რელიგიებიც, იუდაიზმიც, ინდური, აღმოსავლური არაქრისტიანული რელიგიებიც, ანუ რაღაცეებში მოდიან თანხმედრაში, მაგრამ მთავარი არის პიროვნულობა. ანუ აი ეს ნეოპლატონიზმი მე უკვე მიდის თვითჩაძირვამდე მიდის, რომ აი რაღაც ექსტაზში შედიან, ანუ უერთდებიან ამ აბსოლუტს, მაგრამ იქ იკარგება პიროვნულობა უკვე. აი რაღაც ექსტაზში ნირვანა, რაღაც 1000 ისენია ამისი, რომ აი შედიან აქ და აი ეს არის თითქოს სასუფეველი, ანუ იხრწნებიან, იშლებიან შიგნი, ნაწილი ხდებიან მისი, მაგრამ პიროვნულობა იკარგება და როდესაც პიროვნულობა იკარგება, იქ ურთიერთობა წყდება. თუ არ არის პიროვნება, იკარგება როგორც შენ, ანუ თვითჩაძირვა, აი ხდება ესეთი სწავლება, ახლა ამას ცალკე კიდე ის არის, მაგრამ ხო, არა, მე აი რატო ვიძახი ამას, იცი რომ რატო არის რომ ადამიანს გონება ცოტა გაფანტული, იმიტომ რომ ეს მაგარი ძალიან საინტერესო და ძალიან მომხიბლავია ეს ყველაფერი და ამას მეცნიერული თვალსაზრისით ახლავს და დებულებები და მტკიცებულებები და რა ვიცი, შემეცნებები და არის რელიგიური თვალსაზრისით, ეს ერთი და მეორე არის იუდაიზმი და მუსულმანური, ანუ მუსულმანური რელიგია, რომელიც უფრო თანხმედრაში არიან და აბრამისეულია ეს მუსულმანურიც, რომელსაც არის პიროვნული ღმერთი, სადაც არის, მაგრამ ეს პიროვნული ღმერთი არის შეუცნობადი. ანუ დაფარული ადამიანის მე. ანუ ის არის ადამიანი თვითონ თავში ჩაკეტილი, აი უყურეთ რა არის და აქ სასუფეველს აი მანდძიებაშია რაღაცის, ამ ცხონების და თავისი რაც აქვს და აქეთ მეორე მხარე არის ეს უკვე აი ეს არაქრისტიანული აღმოსავლური რელიგიები და ფილოსოფიური მცნებებიც აქ უკვე და მეცნიერული ერთმანეთში შეიძლება რომ ერთად მოვისაზროთ, რომ აი ეს არის რომ რაღაც აბსოლუტი, ოღონდ არაპიროვნული. ну ეს რაღაცა უაზრობაა ეხლა მათი ხო რაღაცა. ამიტომ ეხლა რა მე ქრისტიანული, ანუ ქრისტიანული ეს ღმერთი არის აბსოლუტი და სრულყოფილება, მაგრამ პიროვნება, მისი პიროვნება გამოისახება აი ამ უსაზღვრლობაში, აი ამ ყოვლადყოფობაში, აი ამ ყველგამყოფობაში, უსაზღვრლო მარადიულობაში, აი მაგითი არის პიროვნება. აი მისი უსაზღრო პიროვნული თვისება ეს არის აუცილებელია პიროვნება მე და შენ აი ეს ურთიერთობა ქრისტიანობაში ეს არის აუცილებელი და ამიტომ თავარი აქ რა არის შეხება გიორგი შეხება ღმერთის ღვთაებრიობის და სამყაროსი და მე თუ გინდა ადამიანის ხო მხოლოდ და მხოლოდ ხდება იესო ქრისტეთი ეს არის ხიდი აი ეს არის შეხება სხვანაირი შეხება გამორიცხულია სხვანაირი გამლავლობა ერთმანეთში სხვანაირი ეს არის სამყაროს შექმნა ეს იყო პირველი გამოცხადება და პირველი შეხება ეს არის სიტყვა ითქვა და ეს არის ქრისტე მეორე ჰიპოსტასი სამება ღმერთის ანუ ქრისტეში მიდის ყველა გზა სასუფეველი საიჩვენოს რა არის საით მივდივარ ქრისტეში მივდივარ ქრისტეში გაერთიანებით იწყება და მთავრდება ყველაფერი სხვა გზა არ არსებობს ეს არის ერთადერთი დამაკავშირებელი პირველი აი როდესაც მარადიული და უკუნითი უკუნისამდეა. დაუსაბამო, ანუ ესე იგი ითქვა სიტყვა და შეიქმნა სამყარო. აი ეს არის უკვე იესო ქრისტეთი მოხდა აი ეს პირველი გამოცხადება, რო თქვა ესე უხეშად ახლა აი ეს იყო, რომ ითქვა სიტყვა და აი გამოცხადდა ეს ყველაფერი, ანუ ჩაირთო დრო აქ უკვე ყველაფერი, აქ იწყება უკვე ყველა დროც ირთვება, ყველაფერი, ანუ ქმნილება არაქმედებიდან ქმედებაში გადმოვიდა. და აი ეს არის იესო ქრისტე. ეს ესეთი ფილოსოფიური, ესეთი ხედვა რო ავიღოთ. ხა რა არის ჩვენთვის აუცილებელი? განკაცება მისი. უყურეთ რა ხდება ძალიან ძნელია. ხა რას ნიშნავს ეს განკაცება? ღმერთი განკაცდა. ანუ ნუ აი როგორ რას ქვია ხა განკაცდა, ადამიანი გახდა? ესეც უნდა ვიცოდეთ აუცილებლად, რომ რას ნიშნავს ეს ღმერთის განკაცება ამ ჰიპოსტასის, სამების იესო ქრისტეს ჰიპოსტასის ორი ბუნება.
ანუ ეს არის ღვთაებრივი ბუნება და ადამიანის ბუნება. ღმერთი განკაცდა, მაგრამ ის კაცი არ გამხდარა. ანუ რას ნიშნავს ეს? პიროვნულად ის ადამიანი არ ყოფილა. მან ადამიანის ბუნება მიიღო, აი ეს ჩვენი ბუნება, აი ეს დაზიანებული, დაავადებული ბუნება მიიღო, მაგრამ იესო ქრისტე, აი ამ 7 მილიარდი, რო თქვით, ახლა ჩვენ ერთი ბუნება გვაქვს და ერთ-ერთი ყველა არის, ხო, 7 მილიარდი. ამ 7 მილიარდის ერთ-ერთი წევრი პირი არ გამხდარა. ანუ პიროვნულად ის იყო ღმერთი, ბუნება მიიღო და განკურნა ეს ბუნება, ანუ შეხებისთანავე ამ ორი ბუნების ღვთისმშობელში, ქრისტეში შეხებისთანავე ეს ბუნება განიკურნა, იმიტომ ქვია ცხებული, ანუ იცხო იქ, აი შეხება უყურეთ, ცხებული საიდან არის სიტყვა? იცხო ადამიანური ბუნება ღვთაებრივი ბუნებისგან. ეს მოხდა ქრისტეში. ეს არის აუცილებელი. ეს უნდა მოხდეს ყველა ჩვენში. ყველა ადამიანი უნდა იცხოს ამითი, ეხლა არ არის ეს იმას კი ანიშნავს პირდაპირ გაგებით, რომ ჩვენში უნდა მოვახდინოთ ეს უკვე პიროვნულად. ბუნება საზოგადოდ განკურნებული ადამიანის, ანუ ნაშველი ადამიანი, განიკურნა ბუნება საზოგადოდ და აი ახლა ამ პიროვნებებში გამოვლინებული პიროვნულად უკვე ჩვენ ყველამ სათითაოდ ჩვენივე ნებით, თავისუფალი ნებით, თავისუფალი არჩევნით, აი პიროვნად ბუნებას თვითონ აქვს ეს ადამიანის ბუნებას თავისუფალი ნება, ეს მისი თვისებაა ერთ-ერთი. ადამიანის ბუნების დამახასიათებლობა ერთ-ერთი და აი ამ თავისუფალი ნებით და თავისუფალი არჩევნით უკვე ჩვენ უნდა ავირჩიოთ ეს და დავამტკიცოთ ჩვენ აი ამ ცხოვრებაში, რომ აი რაც ეს შევიმეცნეთ, რა დოზითაც გინდა იყოს, აი ეს რაც გავიგეთ, აი ეს რო გავიგეთ, ჩვენი გავიხადოთ უნდა ეს და აი ეს უნდა ჩვენი პირადული ქმედები, ცხოვრებით დავამტკიცოთ. ანუ უნდა გავსუფთავდეთ. ეს გასუფთავება გამდიდრება უკვე ხდება ადამიანის ბუნების, ანუ ახლა ჩვენ დროში ვარ ძალიან შეზღუდულებით, აი გადავიდეთ ახლა რომ ძალიან ვარ გავიგეთ. არა, მაგრამ ბევრი კითხვა მინდა დავსვა უბრალოდ რაღაც აი არ მინდა რომ გავექცეთ ამ საკითხს რა, მართლა მინდა, მაგრამ ის არ ქვია. აი მინდა იმასთან დაკავშირებით ახლა გადავალს კიდე სხვა თემებზე, იმიტომ რომ ვერ იმასვიზამთ, მამა ვერ ჩავეტევით მართლა დროში, იმიტომ რომ ძალიან თქვენ შეიძლება დაუსრულებლად ილაპარაკოთ ამაზე და აი რა მაინტერესებს მამა, აი თუ ერთი ადამიანი სიტყვაზე უბრალოდ აუხსნათ ახლა სმენას, იმიტომ რომ ამას ვერ გაიგეს მამა თქვენ სადაც ლაპარაკობთ ამას უნდა 10 საათი და მე მინდა რომ 50 წუთში და ჩავტიოთ ყველაფერი რა ჩვენს მენეს მინდა რომ აი რაღაცა ისეთი აზრი მაინც ჩამოვყალიბდეთ ამასთან დაკავშირებით აი ხა მინდა უბრალოდ აი ესეთი რაღაცა ადამიანები მამაო რომლებიც სიტყვაზე 64 გონია აი სიტყვაზე აი ეგ არის და რაღაცებს იქმნის ხუთსართულიანი სახლი აქვს აუზით და რაღაცა აი ამაში გონია 64 და აი ამაშია დაკარგული და სიტყვაზე ზეგ შეიძლება გარდაიცვალოს და მე მიხვდეს რომ აიმე 64 არ ყოფილა თურმე არც ჯიპი არც 8 სართულიანი სახლი აუზებით და არის ადამიანი რომელიც წვალობს იმისათვის რომ რაღაც სასუფეველი დაიმკვიდროს ოღონდ ეს სასუფეველი უნდა რომ ქრისტესთან მოხდეს ქრისტესთან თანაყოფა უნდა აი როგორ უნდა მოხდეს მამაო ეს ადამიანი ან ამა როგორ უნდა შეიგნოს ან იმან თან ძალიან რაღაცა ისეთ დღეში აი სულ რაღაცა ვინც სასუფეველისკენ მიილთვის სულ ბრძოლები აქვს სულ პრობლემებშია სულ რაღაცაშია და აი თუ შეიძლება მამაო ის რომ აი თუ ნაღდათ მიილთვის სასუფეველისკენ შეიძლება რაღაცა არ იყო მძიმედ ან თუ პირიქით სასუფეველისკენ თუ მიილტვი ესე იგი აუცილებლად ეკლიანი და ისეთი გზა უნდა გაიაროს ადამიანმა აი ამას თუ აუხსნით მამაო მოკლედ და კონკრეტულად ეხლა თუ შეიძლება შეძლებს და გვარად რა ვიცი ხა მე ხა დროში ძალიან შეზღუდულები ვარ მაგრამ ეს ხა მე რასაც ვაპარაკობ ესეთ რაღაცა რომ ეს არ არის ძალიან ძნელი ეს არის მარტივი ესეთი სიძნელი ამისი კიდე ჩარგმაება არის და აქ ხა აქ მე მაგაზე სხვა გადაცემა უნდა კიდე უნდა და ერთი არა და ორი და ბევრი მაგრამ მაინც უკვე საჭიროა რომ ესეთი რაღაცები უნდა ვიცავ და არა მარტო აი ეს რაღაც 8 სართულიანი სახლი და რაღაცებს ეს უკვე უნდა ეს წარსულს უნდა ჩაბარდეს ეს რა კი მაგრამ ნუ ზოგს მამო აი ამის მიზანი რა არის უბრალოდ ეს უბრალოდ ეს ისეთი თემაა რომ არ ამგონი ძალიან ცოტა არიან ვინმე დარჩენილი რაღაცა მაგაში ხედავდნენ რაღაცას მე მგონი მაგრამ რა მამაო ძალიან ცოტა კი არა ყველა მატერიალურად აზროვნთ მამაო და მაგას გეუნებით ანუ 8 სართულიანს კი არა ადამიანი მე რო თქვი რომ ადამიანი არის ორი ბუნება ხორციელი და სულიერი ანუ ეს ხორციელი ბუნება ჩვენი ამას ვერ აუხარ ეს ხორციელი ბუნება გვიზიდავს ჩვენ მე ადამიანი არის 64-დან გამოგდება ხარ რას ნიშნავს ვიღაცა მიქიდან 64-დან ესე კი არ გამოაგდო ადამიანი ანუ ადამიანის გონებრივი დაცემა მოხდა ანუ ქრისტიანობა გიორგი ეს არის ვნებებთან ბრძოლა აი უხეშად რო ავიღო უხეშად სწორად ნებებთან ბრძოლა მორჩა გინდა ესე მოუვაროთ გინდა ესე გავალცოთ და მეცნიერულად რა გინდა ნებებთან ბრძოლა ეს არის ვნება, ანუ გათანაბრება, ეს იმას კი არ ნიშნავს ჩვენ ხორცი უნდა მოგლათ.
ანუ სტიქიურად გვაწუხებს ჩვენ. აი ხა რა არის სიმდიდრის მარტო სიმდიდრე არ არის, აქ არის სიძვა, ვერცხლის მოყვარეობა, ამპარტავნობა, ამითი თელი ომები და ისინი რითიმიტის ამპარტავნობით ადამიანის აი ამ გაუმაძღობით, შურით, ამითი დაიწყო. ეხლა ეს არის ანბანი, რომ ვნებებთან ბრძოლა არის, ჩვენ თუ ვნებებს არ ვებრძოლეთ. მე ვთქვი, რომ ფანტაზიას, დაცემული ადამიანის გონების ფანტაზიას, გრძნობად და ვნებად ფანტაზიას საზღვარი არა აქვს. ესმის? ანუ ჩანაცვლება ესე თვითჩაძირვა არის, აი რაც ვილაპარაკე ხა ის ფილოსოფიური იმეებშია ეს გნოსტიციზმი და იქ ჭირდება, მაგრამ აქ უკვე არის მაგერიალურში თვითჩაძირვა. დიახ, აი მაგას ჩანაცვლება ხდება და ამითი ეს ნარკოტიკია იბრუებ თავს და შენ თავს ეგრე ადამიანმა ამითი ღმერთები მოიგონა, კაცო, რელიგიები მოიგონა, რომ აი ჭეშმარიტებას აცდენილმა და სრულყოფილებას სწორ გზას აცდენილმა რაღაც, იმიტომ ეს არის სულის თვისება. სხვანაირად არ შეუულია სულს რაღაცა. აი ხა მე ლექციებია სხვა შორის კაი ტარდება, აი ფსიქოანალიზი ხა დღეს ძალიან ისეთი მოდაშია და ისეთი იმათ ითვლება და ყველა იწყებს ლექციას რითი, რომ აი ხა მოდით ყველაფერი გავწიოთ გვერდზე, რელიგიები ყველაფერი გავწიოთ და აი რა ცნობს ადამიანი, გძნობს ცნობიერს და არაცნობიერს და ეს ახლა რატომღაც არის მოწოდებული, რომ ეს აგერ მე-19-მე-20 საუკუნის დასაწყისში აღმოჩნდა აი ფილოსოფიური ძიების შედეგად, ნუ აღარ დავასახელებ ხა ფილოსოფოსებს ასწავლე რომ მაგათ მიეკუთვნება და რატო როცა ამაზე ლაპარაკობს პირველი, მეორე, მესამე საუკუნის წმინდა მამები, კაცო. ამაზე ლაპარაკობს დამასკელი, გრიგოლ ნოსელი, რა ვიცი, 1000 ეს რომ ადამიანის სულის თვისება არის. ანუ სრულყოფილებისაკენ არასრულ ქმნილების თვისებაა, საერთოდ ქმნილება. ქმნილების თვისებაა მისი არასრულყოფილება, იმიტომ რომ ის არის ქმნილება. ეს არის ახლა თქვენ ამას ჩვენ იმას დავარქმევთ არაცნობიერს, ხო? არაცნობიერია ეს, რომ აი რაღაცა შენზე უფრო იქით ხედავ, ზეშთას ხედავ და აი და კი არ ხედავ, აი მიიღწვი იქითკენ, მიდრეკილება გაქვს ამისი, ანუ ეს შენში დევს, ჩვენში დევს ეს. ხო და ეს ვნებები და ეს გრძნობები ჩვენ ამას აი თვალებზე რომ აიფარო ახლა რაღაცა და აი ეს გვიშლის ხელს ამაში, რომ დავინახოთ ეს ჩვენი თვისება რა არის. ადამიანის ბუნება დაავად და დაცემით. ფეხი კი არ დაუწდა ადამიანს, კაცო, ბუნება დაავად, ანუ ვნებები სტიქიურად მოვიდა. სტიქიურად გვაწუხებს ახლა ჩვენ ვნებები. თორე გრძნობა ჩვენ გვინდა რომ შევიგრძნოთ. ეს სამყარო მატერიალური ამისთვის არის გრძნობა, მაგრამ სტიქიურად რო გვაწუხებს, ამას ვერ ვაბალანსებთ. უნდა ვაბალანსოთ გონებით. და აი ამას ეს დაირღვა. ესმის რა ხდება? თორე დაბალანსებული გონებით როცა დააბალანსებს, აი ეს არის უკვე სულიერი სიმშვიდე, ეს არის სულიერი თანასწორობა, ამ ორი ბუნების გათანაბრება. ხორციელის და სულიერის ჯერ და მე გითხარი რომ აი გამდიდრება, ანუ გამდიდრებულში რა ხდება? ხა გამდიდრებულ ადამიანს, ცხონებულ ადამიანს სასუფეველი რა არის? რომ ადამიანის ბუნება, მაგრამ ადამიანის ბუნებად ადამიანის ბუნებით ცხონდება კაცი. ის ღმერთი განკაცდა, რომ კაცი გაღმერთდეს, მაგრამ პიროვნულად კი არ უნდა გაღმერთდეს და ბუნებით. უნდა გაღმერთდეს მადლში. ეს მის რა ხდება? ანუ მაინც ბუნებით და პიროვნულად ღმერთი ვერავინ ვერ გახდება, კაცო, მაგრამ გაღმერთება აი ეს ამას ნიშნავს, რომ აი ეს ქმნილება, რომელიც არის მაინც ქმნილება, მადლში გადასვლა იმ ღვთაებრივ მარადიულობაში და აი ამ ყველაფერში ხა ესე რომ და პირდაპირ ხორციელად რო ავიღოთ ახლა და პირდაპირ აი ესეთი მატერიალურად, იქაც უყურე, იქაც არის, ოღონდ არის რაღაც ზე. მატერიალურში ქრისტე აღდგომის მერე გამოეცხადა სახარებაში წმინდა წერილში ყველაფრის პასუხია, კარგი გაგება უნდა ამას. გამოეცხადა თავის მოწაფეებს და ხელი შემახეთო, ხო, ეუნება. ანუ ხორციელი შეგრძნობადი სხეული ქონდა, ხო? მაგრამ ამ დროს გადის კარებში, დახშულ კარში, კედელში. ანუ აი უყურეთ რა ხდება ეს რა და ამ ბუნებით მაღლდება. ეს განკაცებული ბუნება, რომელიც განკაცდა და მან აიღო ეს ბუნება, ამითივე მაღლდება. ეს კი არ მიუტოვებია. ამითივე ამაღლდა, უყურე ქრისტე, აი ქრისტეს ამაღლება, რატო არის? მაგით იმთავრდება, ხო? ყველა სახარება. ანუ რას მიჩვენებს ეს, რომ აი ეს ბუნება აიყვანა მან წიაღში, მამის წიაღში. მეორე ჰიპოსტასმა, განკაცებულმა ღმერთმა უკვე აღდგომის მერე ეს ბუნება აღარ დატოვა აქ და წაიყვანა და ქრისტეში ახლა ღმერთი შეეხება გარდაქმნა ამისი, მერე უკვე ეს გარდაიქმნება თვითონ ქრისტეში. მაგრამ ადამიანში ის გამდიდრებული აი ადამიანური ბუნება, ოღონდ გამდიდრებული ღვთაებრივი თვისებებით. ეს არ არის ადამიანური თვისებები, უბრალოდ გამდიდრებული, აი ეს არის ცხონება. გამდიდრებული ადამიანი, ანუ ადამიანიც იქნება ისეთი თვისებების, რომ რაც ახლა ადამიანის თვისება არ არის.
ადამიანის ბუნების თვისება რა და რაღაცეები დაემატება. ეს არის მარადიულობაში მყოფობა. ეხლა მინდა აუცილებელი კიდე ერთი ახლა რომ მოვასწროთ ჩვენ რომ 64-ის აი სასუფეველი რა არის? ეს სასუფეველის ვიღაცას რომ შეიძლება წარმოდგენა ქონდეს რომ აი რაღაც მდგომარეობა, რაღაც ყოფობა, აი როგორც თქვი ახლა, აი ყოფობა ეს მაგას ფილოსოფიური ბევრი სწავლება აღიარებს ამას და აღმაებენ პირიქით და დასავლეთის აღმოსავლური რელიგიები არაქრისტიანული აი რაღაც ყოფობაში გარდასვლა ესე არ არის. არ არის იქ რომ ეს იყოს ერთფეროვნება. ერთფეროვნება და ერთსახოვნება, აი აუცილებელი ერთსახოვნება, ოღონდ არა ერთფეროვნება. ისიც არის ანგელოზი, იმიტომ დაეცაო, რომ ერთფეროვნება იყო და მოწყინდაო, მოყეჭდაო. ორიგინის სწავლება ესეთი, რომელიც უგდებულია ქრისტიანი კრებების მიერ, მსოფლიო კრებების მიერ და აი ეს კაი გასაგებია, რომ ანუ იქაც იმ სასუფეველში, ანუ ღვთის წიაღში მყოფობაში, იქაც წინსვლა არის, ეს მარადიულობა არ ჩერდება წინსვლა. მუდამ ძველს ამას დავიწყებდეო და ახალსა მივიღებდეო. აი ესე წერენ, ესე გადმოსცემს ერთი წმინდა მამა. ყოველთვის წინსწრაფო, ანუ იქაც ხარისხებია, იქ არ არის რაღაც ესეთი განყენებული მდგომარეობა, რაღაც აბსტრაქტული, იქაც ერთფეროვნება, ანუ ერთსახეობა არის, ცხონებულია ყველა ცხონებაშია, ერთსახეობა არის და მაგრამ იქაც არის აი მრავალფეროვანობა. ანუ იმ კარგშიც არის ხარისხები, ეს არის უკვე ცალკე კიდე თემა არის იერარქია, ანგელოზური იერარქია, იქაც ხარისხები და ანუ ესე აბსტრაქტულად აი ჩვენ ცოტა შინაგანად უნდა წარმოვიდგინოთ რა. მამო, აი მინდა რომ უბრალოდ თავხსნათ, ცოტა იცით არის ცოტა ისე ხსნით, მამო, ფილოსოფიურად რაღაცა იმ არა, ეს არის ქრისტიანული ფილოსოფია. არა, მე გეტყვით აი რა მაინტერესებს ცით, მამო, აი მოდით აი ესე კონკრეტულ კითხვას დავსვათ თუ შეიძლება რომ მინდა რომ საერთო ის აზრი ჩამოყალიბდეს კიდე. აი ადამიანი მაგალითად მე ვხედავ 64-ს ამ ჭიქაში. ვიღაცა ხედავს იქ, ვიღაცა ხედავს იმას, რომ სიკეთეს მათხოვარს გაუკეთებს სიტყვაზე და ღმერთთან არის, ამით და მართალია ხო სიტყვაზე. და აი ამით ზოგი ამას მარტო ეგ არ არის საკმარისი, გიორგი, ახლა მე აი მოდი აი ეს მოვხაზოთ რა გეხვეწე. აი რაღაც სიკეთეს ვაკეთებ. არა, მე მაგას არ ვამბობ, ვიღაცა ხედავს მე. დამიჯერეთ ერთი რამე, სიკეთე რომ მარტო აი თქვა ავადყოფის დახმარება, იმის გაჭირვებულის, იმის ყველაფრის რაც არის, ეს მარტო ჩვენ აი რატო ვილაპარაკი ამ პიროვნულობაზე და იესო ეს თუ შენ არ გწამს, ეს უკვე სხვა რელიგია. უამისოთ, მამო, იმას ვერ გააკეთებ. ეხა მისმინე სიკეთე, ეხა ეგ რა არის, სიკეთეს აკეთებს სხვა რელიგიის წარმომადგენლებიც, აკეთებს საერთოდ უწმუნო ადამიანი, საერთოდ ათეისტიც აკეთებს სიკეთეს. ეხა რა არის, სიკეთეს რო აკეთებს, შენს ქსიამუნებს, უყურე? ეს ნება არის რაღაც მომენტში. შენ არ ქსიამუნებს ვიღაცას რო ჩუქნი რაღაცა. არა, მე გეტყვით იმას კი უფრო სიამუნ, იმას კაი, იმას ეშველა, მაგრამ შენ ხო ქსიამუნებს. ანუ აქ რა არის, იცი? მარტო სიკეთის კეთება ესე, აი დღეს მოდის მაგითი არის დღეს, რომ აი ჩვენ სიკეთე ვაკეთოთ, ჩვენის ვაკეთოთ, გასაგებია, მაგრამ ეხლა რამდენადაც გაუგებარი არ უნდა იყოს, გიორგი, ანუ არ შემიძლია ეხლა სხვანაირად არ შეიძლება. ჩვენ თუ არ გვწამს, აი ეს მე რაც ვთქვი, განკაცებული ღმერთის და ცხონების აი ეს გზა ღმერთის განკაცება და კაცის გამერთება. ეხლა სიკეთეს, რა ვიცი მე ხა. შეიძლება გიტლერის აკეთებდა სიკეთეს და რა ვიცი, თავისიანებისთვის ეშმაკის აკეთებს სიკეთეს რა. აი ეგ მინდა რომ მამო, ისა რა ქვია, იმას ვქნა რა ქვია. აი ეს მინდა რომ განმარტოთ. ანუ მე ერთ რამეს სიკეთი არის ღმერთი, ხო? არა მარტო. სიკეთილი ხო მარტო ღმერთია, ხო? ერთ-ერთი თვისება არის. ჩვენ ღმერთი რა არის მაგას როგორ? ჩვენ ღმერთი ვიცით რანაირად? მისი გამოვლინებებით, მისი თვისებებით. ისიც ხო, მაგრამ ღმერთის გარეშე ხა სიკეთე რო არ არსებობს, ხა ფიზიკურად ხო ხო, მაგრამ ვისთვის რა არის ეს სიკეთე, კაცო? ვისთვის რა არის? რისთვის კეთდება ეს სიკეთე? ხო? იუდა ქრისტესთან მივიდა და გადაკოცნა. ცუდი რა არის მაგაში? არა, ნუ ცუდი რა არის და ეს არის ძალიან კარგი მისალმება, მოძღვარი მივიდა და ამ გადაკოცნით გაყიდა. კი, გაყიდა. ეს ვის რა ხდება? ეხლა ერთი შეხედვით რო შევხედოთ, იუდა მივიდა და გადაკოცნა, მაგრამ შინაარსირადებს შიგნი. მე რატო გიკეთებ შენ ამ სიკეთეს? რა მაქვს მიზანი? რისთვის ვაკეთებ? ეს ეხლა გადაკოცნა სიკეთე არ არის, მამო, ის მე სხვა რაღაცას ვთქვი. არა, მე რას გეუბნები? თუ გინდა სიკეთეზე. ხო, აი სიკეთეზე, ეხლა უღმერთოდ სიკეთე არ კეთდება. მოდი ამაზე შევხედოთ. ეს კი, გამორიცხულია. ეს ერთი. მერე თუ ვინმე აკეთებს ბუდისტი იქნება თუ ნებისმიერ იქ ღმერთი აკეთებს, მაინც ეს მეორე, ხო? ხო არის ესეთი რაღაც. კარგი, ხო? ხო, ეს არის. ჭეშმარიტება ყველა. ჩვენ ვართ უბრალოდ, აი, როგორი რაღაცა, დენირო ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე უნდა მივიდეს და შნური რო გჭირდება. ადამიანი არის, ხო ხდებით, მამო, რა მინდა ვთქვა? არა, ეხლა დენივით ვერ არის ადამიანი. ეხლა ანუ ღმერთი უკეთებს იმას, მე რო არ ვიქნები იმ სიკეთეს, სხვა მაინც გაუკეთებს, ხო? მე უბრალოდ კი არ სიამს, ეხლა ბოროტი რო უკეთებს, თქვენ რო ამბობთ, რომ სიკეთე არისო, ისო, არ არის სიკეთე, ხა ღუპავს, როგორ არის სიკეთე, საბოლოოდ რა არის, თქვენ თქმის არის, ხო?
ხო? ეგ მომენტია. დიახ, აი მაგაზე მიდოდა, მამაო, გამემახვილებინა ყურადღება, იმიტომ რომ ჩვენ სხვადასხვა ხედვები გვაქვს, იმიტომ რომ აი მე მაგალითად მეგობარი სიტყვაზე ვიღაცა რო კლავს დანა შეიძლება მივიცე და მეგონო სიკეთეს უკეთებს ისო დაასწრებს მოკლას, ხო მიხდით? ანუ ჩვენ ზოგი ისე უყურებს ამოთხებს, ზოგი ესე უყურებს და მე მინდა რომ აი სუფთა მართლმადიდებლური და ნამდვილი წესით, იმიტომ რომ აი ის სიკეთეც ხო აი ბევრი ადამიანი სიტყვაზე იმის გამო ცხოვრობს და იმის გამო გიკეთებს სიკეთეს, რომ ის ამ სიკეთის გამო სადღაც მე ღმერთს შეხვდება. ის ხო ღმერთთან ურთიერთობს ამით, მამაო, გინდასე თქვი, გინდასე ადამიანი, მამაო, ცოდვილია და მაინც გინდა რაღაცა წაკვრა, რომ სიკეთე გააკეთოს, ხო ეხა ეგ ეს აუცილებლად. ეხა მისმინე, აი ერთი უყურეთ რა როგორ ხდება ეხა აი რა არის, იცი, სიკეთის გაკეთება, აი ჩვენ მარტო სიკეთეში ესე არ უნდა ჩავჯდეთ რაღაც აბსტრაქტულად, აი სიკეთის კეთება არის და სიკეთე და სიკეთე. ვერ თუ მოიც მისმინე. ურთიერთობა არ გაქვს, მამაო, დიახ. ხო და რო არ გაქვს ურთიერთობა, ამიტომ რა მარტო სიკეთე არ ღმერთის ესე განსაზღვრა, რომ ის არის მარტო სიკეთე არ შეიძლება ხალხო. დიახ, აბა დანარჩენი გითხარით, მამაო. ღმერთი მარტო სიკეთე არ არის, ღმერთი არის ყველაფერი. აბსოლუტია, ოღონდ პიროვნული აბსოლუტი და სამართლიანი თან. გესმის? რა ხდება? სამართლიანობაც ხო სიკეთეა. ხო და სიკეთეა, მაგრამ ვისთვის არის ახლა სიკეთე? მე როცა შენ ვიღაცას შვილი მოუკალი და მე თუ არაფერი არც დამსაჯეს და არაფერი. მაპატიეს რა, ყველანაირად. აბა როგორია, ჩემთვის კაია. რომ მე აი ავწდი თქვა იმას ამას მოიცა მე ცეთო აი უხეში მაგალითები მოგავს იმიტომ რომ ადვილი გასაგები იყოს ახლა ჩვენ ხო აი მე მოვკალი ვიღაცის შვილი ხო მე ამ დროს მაპატიეთ და არც დამსაჯეთ არც არაფერი არც იხეში გამშვით მაპატიეთ მე ხო ახლა ჩემთვის კაია ეს სამართლიანია სამართლიანი გააჩნია ვინ ანუ ღმერთზე თუ ხარ მინდობილი არა მისმინე ერთ წუთი ღმერთზე მინდობილობა ერთია მე მისმინე ჩვენ ახლა თუ იმას ვიძახით ჩვენ რომ ახლა გვინდა უფრო აი ესეთი მატერიალური და სოციალური ფენაზე ვილაპარაკოთ რა უნდა ვაკეთოთ აი მე გეუნები ახლა რა ანუ სამოქალაქო ჩვენ სამოქალაქო სოციუმში ვცხოვრობთ ამიგე და ეს ერთ-ერთი შემავალი ნაწილი ჩვენ რო სულიერად მოწესრიგებული ვიქნებით გიორგი ხო აი სული ანუ ჩვენ ჩამოყალიბებული რო გვექნება ჩვენი მიზანი ამომავალი წერტილი და გზა და მიმართულება აი სული რო მოწესრიგებული იქნება ამ სამოქალაქო სოციუმს და ამ სოციალურ კანონებს მე სწორად დიახ დავამყარებთ სწორად ჩვენ უნდა გავაკეთოთ სამოქალაქო კანონებს ღმერთი არ ამყარებს ღმერთი არ ეს ჩვენ უნდა ჩვენი რეალობაა ჩვენი ცხოვრებაა და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის რომ აი რაც ჩვენ გჭირდება, ანუ შეკვეთა რაც არის, ხო? და როდესაც ეს მოწესრიგებული გვაქვს ჩვენ, ანუ სულიერება, ხო? იმას გავაკეთე, იმიტომ რომ აი რამდენი კანონები იცვლება, რამდენი რაღაცა და არ არის, ხო? სრულყოფილიც კი არა და რა ვიცი მე, 5 წელი იმუშავებს რაღაც კანონი, მე აღარ ვარ. ხო? ანუ ფუნდამენტი რა არის? ეს ყველაფერი ერთმანეთთან უნდა დავაკავშიროთ, ცალ-ცალკე კი არ უნდა განვიხილოთ. ამიტომ ვიძახი, მარტო სიკეთე. ეხლა მარტო არ არის ესე. ეს გონიერი სამართლიანი სიკეთე რას ნიშნავს? ნუ სამართლიანი, ანუ ეხა ის მე რო შვილი მოუკალი ვიღაცას, ხო ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ ეხა მაინც უხეშად ვიძახი, მაგრამ რა ვქნა ეხა. ის რო რჩება შებრალული და დაჩაგრული აბა სად არის მაშინ სიკეთე იმითი რომ მე შენ არაფერი არ მიქანი და მაპატია. ანუ სამართლიანი სიკეთე რას ნიშნავს, იცი? ეხლა ამას მე უბრალოდ ამას ვიძახი, ეს კონკრეტულად ერთ მაგალითში კი არა, აი ადვილი ის რო იყოს, რომ სამართლიანობა ღმერთის რას ნიშნავს. იმიტოა საშიში სასამართლო ქვია. რატო ის რა ის კი არ არის, რა ქვია, სულად გაუმეტყველება კი არა აქვს საშიში და ვაიმე შეგვეშინდება, იმიტომ რომ ის მოუსყიდავია. აი ეს არის სამართლიანი. არა ცალმხრივი არამედ აი აბსოლუტურად სრულყოფილად სამართლიანი იქ დაზარალებული არ არსებობს მის სამართალში დაკმაყოფილებული არის ყველა გესმის რა ხდება სრული კმაყოფილებაში უნდა იყოს აი ეს არის ეს ახლა გონებით უნდა მიხვიდე ამასთან მაგრამ ესე ადვილი არ არის მარტო გონებით ამიტომ ჩვენ ამ გვიჭი ჩვენ რო აქ ვცხოვრობთ ამ ცხოვრებაში და ამ ცხოვრებაში საზოგადოება არსებობს და სოციუმი არსებობს და თავისი კანონები არსებობს და გვიწევს აქ ცხოვრება და უნდა ვიცხოვროთ ეს აუცილებელია ხო ერთმანეთს ესე არასწორად აი ჩემთან მოდიან მაგალითად ეკლესია არ არის სოციუზრუნველყოფის სამინისტრო ეს აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ახლა ეკლესია ნიშნავს გამოხმობას ნიშნავს თვითონ სიტყვა ანუ გამოხმობას აი ეს ჩაძირული სულები უნდა გამოიხმო იქიდან რა ანუ გონების გახსნას გამოხმობას და მე ადამიანმა უკვე თვითონ ინდივიდუალურად არის განვითარების გზა გესმის გონება ხარ შენს
და შენი ნებით უნდა მიხვიდე ძალით რომ მიგიყვანო მე ძალით რომ გაკეთებინო შენ სიკეთეც თუ გინდა აი ეს სიკეთე ხო უბრალოდ მე სიკეთეზე რატო შეგვა აი ჩაკეტვა მარტო სიკეთეში არ შეიძლება ეს საზღვრებში ჩაჯენა ეს არ შეიძლება ის მე სხვა რაღაც გიჩვენეს მამა სიყვარული მამიმართულებს არა სიკეთე ეხა უსიყვარულთ კიბის აღწერას სიყვარული აქვს მე მგონი აღარ მახსოვს ეხა 27-ე იმათ მოცემული კიბის აღწერაში ივანე კიბის აღწერას მანამდე რამდენი სათნოებებია წარმოიდგინე ახლა რომ მოიპოვო სიყვარული, რეები უნდა გააკეთო ეხა. ეს არ არის. ეგ ადვილი არ არის. ხო, ადვილი არ არის. ხო, აქ ეხა ამას ესე ცალმხრივად, ცალსახად გაგება ესე არ შეიძლება. სიკეთეც და კიდევ ბევრი სხვა რამე. დახმარება, სიყვარული თუ მას არ ახლავს თანადგომა, პატიება დათმენა ის ვნება არის. ხო, მაგრამ მამო, სიკეთე ხო აი მაინც ზრუნვა არის. როცა რაღაცაზე ზრუნავ, მე ყველაფერი მოსდევს, ეს დათმენა, ეს ისიც. ზრუნავს იცი რა? თავის ნათესავებზე ეშმაკი ზრუნავს და თავის მაგაცებზე. ხო, ეგ ზრუნვა არ არის. ხო, არა, მოიცა, ჩვენ ამიტომ ესე კარგად უნდა გავიგოთ ეს რა. ეხა მარტო ამაში ნუ ჩავიკეტებით მეთქი, მე ამას ვიძახი, თორე ეხა მაგირო კაია სიკეთე. მე დრო მინდა რომ გეყოს უბრალოდ. არა, ეს უნდა გავასხვაოთ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ აი მარტო ერთი რაღაცაში არიქა და მე ამას ვაკეთებდი, ეხა ამითი არა, ეგ რა თქმა უნდა, ეგ მაგას არ იმაშვები, მაგრამ ეგ არის ადამიანური ბუნება, რაც არის და ჩვენი თვისებები, ხო? აი რას ნიშნავს განწმენდა? აი ამ თვისებების დაბრუნებას ნიშნავს რა. ჩვენ ახლა არეული გვაქვს. არ არის ადამიანის თვისება, ადამიანი არ არის კაცის მკვლელად შექმნილი, მაგრამ ადამიანი კლავს კაცს. ხო? ეს არ არის არ ჩვენი თვისება, არც ბუნებით გვაქვს მოცემული, არც არაფრით. მაგრამ ჩვენ აი ეს არის დაზიანებული, დაავადებული ბუნება ადამიანის, ხო? უვნებო იყო ადამიანი, რო წერე, რას ნიშნავს? ანუ ესე იგი უვნებო იყო, არ ქონდა ეს. ნებები არ ქონდა მას, არაწუხებდა, სტიქიურად კი არა ჩვენსავით. ჩვენ სტიქიურად გინდა არ გინდა ის ნება იღძრება. ამიტომ დათმენა, აი შენ სიკეთეს იძახი, მე სიკეთეზე უფრო წინ დათმენას პირველ რიგში მაინც ვიტყოდი დათმენას. იმიტომ რომ პირველი ყველაზე დიდი და ძნელი გასაკეთებელი რაც არის, ეს არის ადამიანისთვის დათმენა და აი ამას უსურვებდი ყველას, ახლა თქვენ მაყურებელსაც და ჩვენ ქართველებსაც და ყველას მართლმადიდებლობას, რომ დათმენა ეს არის ყველაზე მთავარი. ქრისტეს დათმენის მეტი არაფერი არ გაუკეთებია. ეს უხეშად ვიძახი ამასაც ახლა. მხოლოდ და მხოლოდ დაითმინა. არც ომი მოუგია, არც სახლი აუშენებია. დათმენა, ანუ ვნებებზე გამარჯვება მხოლოდ და მხოლოდ ხდება დათმენა. ხო, მაგრამ ისიც ხო სიკეთით ხდება, რომ აი მაგალითად თქვენ მე რომ მიშავებთ, მე გითმენ, იმიტომ რომ მე შენ მიყვარ ხარ და სიკეთეს გიკეთებ. თორე აი წეღარ რომ ამბობდით, მამო, ის რო ის არ ხო, ის პატიობს იმათ, ისიც ხო სიყვარულით გააკეთა, იმიტომ რომ იმან რომ სიტყვაზე ის ჩასვას 28 წელი სიტყვაზე ციხეში, ხო? ის ადამიანი, ამით ის ხო არ გაუცოცხლდება. არა, ეხა მისმინელი არის გაცოცხლება, არა, ეგ სხვა რამე, აქ სამოქალაქო კოდექსი, სამოქალაქო კანონი, ესეც ანუ ჩვენ არ უნდა აურიოთ ერთმანეთს. არ უნდა აურიოთ, არა, ჩვენ მე როდესაც ეს ჩვენ აი გონებაში და სულიერად ეს ჩვენ გათვითცნობიერები გვექნება ამ სამოქალაქო კოდექსს შექმნით ისეც ეს მის რა რომ სინდის უკვე აღარ მიგიშოს დარღვეული ვნებებით ესე გაბრაზებული რაღაცა შურით იმითი სამაგიეროს გადახდით აღსილი რანაირ სამოქალაქო კოდექსს უკაცობრიობაზე ვიძახ რანაირ კოდექსში ეხ დღეს რაც არის დღეს რო ხალხი გაღიზიანებული აი უბრალოდ ეხა ჩვენ აქ ვაპარაკობთ რაღაც იმებზე აი უბრალოდ რო აიღო რა კითხვა პასუხი აი ამ თუ გინდათ ინტერნეტ სივრცეში როგორ პასუხობენ ერთმანეთს რას წერენ თუ ესე იგი ყველა თავისას ამტკიცებს მოსაზრება არ არსებობს ყველას თავისთავი გონია მართალია უყურეთ რა არის შეპყრობილი ადამიანი. ხა უცილებელი კი არ არის გიჟი იყო და იქ რაღაცებს ისო. მე ამას ვამბობ ეს ისია უბრალოდ ვიძახი აი ელემენტარული მას ხო ხა აი ახალგაზრდა ვიღაცა შენ თუ მე რაღაცას მიგზავნი და ჩემი აზრი გაინტერესებს ხო? მე გეუნები ჩემას და შენი კიდე რა აუ შენ ეს როგორ ამას როგორ ბედავ ისე ესე რა ესეა ეს მე ესე ვთქვი ისე აი ხალხი რა დღეშია გაღიზიანებული რაღაცა დაყოფილი ბანაკებად და ჩვენ რაღაცა იმაზე ვლაპარაკობთ სიკეთეს ახლა სიკეთეს ისინიც აკეთებენ მოგითხო მაგრამ გაყოფილია დღეს საქართველოს და 2 თუ 3 ბანაკი ერთმანეთს ებრძვის დანასისხლად თითქოს იყვნენ ერთმანეთის რა ვიცი მე სისხლის მომტერეები თუ ვინ არიან რას ქვია მაგას ეგეც არ ვიცი აი რა ხდება და ამ დროს რაღაც სიკეთეებზე ვლაპარაკობთ ხო ეხლა იმას რო კითხო იმას პატიოსანი ადამიანები არიან შეიძლება არ იპარავენ არ ქურდობენ არ კლავენ ხალხს მაგრამ ცოდვა მაინდა-მაინც ის კი არ არის კაცო კაცის მოკლა და ვიღაცა კულელობამდე მიგიყვანს იმიტომ რომ არ არის შენ რომ მე აი ამ ფსიქიკურად აი ესეთი იმითი რომ რა დაძაბულობაა დღეს ხალხი რა ხდება ხო ნახე გამარჯობა რო უთხრა შეიძლება შეგაგინოს უცბად ვიღაცა ისე მიდიოდეს ქუჩაში
მამო მინდოდა რომ აი ამასთან დაკავშირებით მინდა რომ თქვენ ვიცი რომ ძალიან მაგარ ლექსს და ერთი ლექსი რო გაქვთ საჭირო არის რა კი ერთ ლექსს საჭირო არის ამიტომ რომ ეხა მე რაზეც დავიწყე ეს უნდა საჭირო უკვე ამების ცოდნა რა ამით მე აი რა ვიცი ესე მარტო კი ეკლესიებს ვაშენებ ყველაფერს მე როგორ უნდა ვიცოდეთ ის ეკლესია მარტო შენობა კი არ არის კაცო იქ შიგნია მყოფი ადამიანების სულიერი მდგომარეობაა მთავარი გამოხმობა თუ არ შეასრულა ეკლესიამ რასაც ნიშნავს ეს კატოხიზმო ჩაძახ გამოხმობას ნიშნავს ეკლესია აი ბერძნე ეხ უნდა გამოიხმოს ეს უნდა შესრულდეს თორე მარტო ტაძრები ეხა ვაშენებთ და ვართ ასე ტაძრები და სიკეთეს ვაკეთებთ რა ცუდი რა არის მაგაში ხო მაგრამ ამას თუ გაგრძელება არ მოხვა არ უნდა ჩავიკეტოთ ამაში საერთოდ არაფერი არ უნდა ჩაიკეტო ქრისტიანობა ეს არის წინსვლა და სულ წინსვლა იქ რაღაც მომენტამდე მისვლა არას აი ცხონებაშიც კი ღმერთში მყოფობაშიც კი აი ეს წინსვლა არის იქ არ არის ერთფეროვნება გითხარით მე ერთსახოვნება შეიძლება იყოს ცხონებული ვიყოთ ყველა მაგრამ ღმერთმაქნას მაგრამ ერთფეროვნება არ არის იქაც ხარისხებია ამ სიკეთეში ხარისხებია შენ რასაც იცახი როგორც სიცუდეში და ცოდვის ხარისხებიც არის ასევე ეს ახლა ცალკე არის ამაზე წმინდა მამეს დაწერილები აქვს აი მოდი ერთი სიკეთე გაგვიკეთე ერთი კაი ლექსი გითხარი ეგ იქნება ყველაზე კაი დავიკითხოთ ხო მე მეყვარს ახლა აი მე დავიკითხავ ხო მე ხო თქვენ თვალწინ გავიზარდე მამაო და ისე ცოტა ისეთ თამამად გელაპარაკებით ამის გამო ხახა შეიძლება მსმენელს არ ეგონოს რაღაცა ის დავა იყოს რაღაც უბრალოდ დიახ შორია ნეტო გურჯისტანამდე გარუჯულ ქვიშის ოქროს ტრამალებს უდაბნოს ქარის ფერფლთან ნაკვალებს სევდით გახურებს დაღლილი მგზავრი შორია ნეტავ გურჯისტანამდე და მე ფიქრი შორი წარსულის გონებას ნისლში ახვევს ყელამდე ოცნება ჩემი ნანატრი ქვეყნის ნიკოფსიიდან და რუბანდამდე შორია ნეტავ გურჯისტანამდე ისპაჰანიდან ტაშის კარამდე უდაბნო ცხელი გზასა ტანჯველი შუბის წვერიდან შუბის ტარამდე სული წარსულის კოცონზე იწვის ნუ და მიხურავთ გულის დარაბებს ასე არასდროს არ მიმღერია ასე ვერასდროს ვერ ვიამაყებ დრო აღარ რჩება ღმერთო ხვალამდე შორია ნეტავ გურჯისტანამდე იესოს ლოცვა უწყვეტ ვადამდე ნიკოფსიიდან და რუბანდამდე უნდილაძიდან სააკაძემდე დედოფლისა წილს სულის კვეთებით უგულოთ ნაგვემ ქეთევანამდე ო რა შორია გურჯისტანამდე ტკბილი მეგრული ჩქიმი ნანადან ქართველ მამლუქთა ხმალის ტარამდე ფერენდან შინარწე ვაკვრიდან სტამბულს გაყიდულ ლამაზ მანამდე ანკარა ცრემლი თან გაყოლილი ლამის ყანიდან დაღესტანამდე შორია ძმაო გურჯისტანამდე კახაბერიდან ფარსადანამდე ჯულგა მოცვლილი როსტომ ხანიდან ლექსში ჩაფერფლი შახნავაზამდე უბეში ჩუმად გადამალული 11 გიორგის გულის ჯვარამდე ვიცი შორია გურჯისტანამდე ვიწრო ბილიკიცის გამარამდე აღმაშენებლის მტკიცე მკლავიდან თამარისეულ მეფე ქალამდე მაგრამ ჩვენ მაინც ნიკოფსიიდან მაგრამ ჩვენ მაინც დარუბანდამდე ისევ და ისევ ქართული სიტყვა თავის გაჩენას კვლავ ბევრს ანანებს გზა ჩაუკეტოთ ახალ ხვარაზმელს გული საგულეს განშორებული თვითონ გაითხრის თავის სამარეს არ არის შორი გურჯისტანამდე ნიკოფსიიდან დარუბანდამდე გარუჯულ ქვიშის ოქროს ტრამალებს უდაბნოს ქარის ფერფლთან ნაკვალებს სევდით გახურებს დაღლილი მგზავრი შორია ნეტავ გურჯისტანამდე ძალიან მაგარია მამაო რა ეს რომ ცოდნოდა მამაო ის შეგიძლიათ მამაო კიდე რამე ბევრი ლექსები გაგვდათ ეს თუ რომელიმე წაგვიკითხავთ კი ძალიან დიდი სიამოვნებით აი ბოლო ის არის და ისე ცოდნოდა ეს დაგვეწყო რა აი 64 აი სასופევი შენ გინდა ყველაფერი ერთ გადაცემაში ჩატიოდა ესე ხო არა მე ამაზე ეს რომ ცოდნა მე ცალკე კიდე მოგიწევთ მე ვიცი ეს ლექსი თემაზე ჩვენ დავიწყეთ ამას გადაცემა კი არა ამას არ ეყოფა ერთი სიცოცხლე ადამიანის მთელი ცხოვრება ხო რო იმას აქნა მაინც წმინდა წერილია რა ყველაფერი აი წმინდა წერილი ეს არის ყველაფერი აი ჩვენ რო აი რამდენია დაწერილი წმინდა წერილზე რამდენი რამეა ნათქვამი ხო და აი ამდენი სწავლებები მოძღვებები განმარტები მაგრამ ჩვენ რო 10%-იც რო ვიცოდეთ რა არის წმინდა წერილი და მისი შინაარსი ჩვენ დავდუმდებოდით ყველა ხო საერთოდ ასე მგონია აი კაი გაგებით დავდუმდებოდით რა დედას დავიკითხავ, აი მე თან პატარა ვიყავი დედა რო გარდამეცვალა, შენ არ გახსოვს ახლა შენ თვითონ ხო, მაგრამ ობლად გავიზარდე და ესე დედას მაქვს ეს ლექსი ძალიან დიდი ხნის დაწერილია. დიახ, ძალიან კაი იქნება მამაო თუ წაიკითხავ. თითქოს და გამწყრა რამ დუმარეთ ზეცად აწოწილან ფიჭვები, ობლად დარჩენილი უდედოდ ძველ ნაცნობ ტროტუარს მივყვები.
შენ მუდან ჩემთან ხარ და ისევ იმ ძველ ზღაპრებს მიყვები, ხანდახან ალერსით, ხანდახან ცოტ-ცოტას მაინც მიწყრები. მე ალბათ წითლდები, მორცხვა და თამდაბლად, აღარ მასვენებენ ფიქრები, გთხოვ ჩემთან იყავი, მუდამ და მარაჯამ, აღარ დამცინებენ ბიჭები, აღარ დამახსჯობენ მხურვარე ცრემლები და აღარც ნაცრისფერი სიზმრები, რა ხდება ჩემს გულში, რომ გითხრა არ მყოფნის, მხოლოდ ცარიელი სიტყვები. შენი ალერსის ბავშვურ მოგონებებს სული ვეღარიტებს ვიწვები, შენზე ფიქრებში და შენ სიყვარულში ვინთები, ვიწვი და ვიღურები, თითქოს და გამწყრარან დუმარეთ, ზეცას აწოწილან ფიჭვები, ობლად დარჩენილი უდედოდ, ძველ ნაცვლად ტროტუარს მივყვები. სულმე ნატრები, სულმა გონდები, მე შენით ცოცხლობ და შენით სუნთქავ, ბევრჯერ დამჭირდი, ბევრჯერ გინატრე სულ ჩემთან მინდა რომ იყო მუდამ, მაგრამ ვაი რომ ასე არ არის და ვერ ვახერხებ ამას ვერასდროს მას შემდეგ, რაც შენ ჩვენგან წახვედი, მე ვეღარ გნახე შენ ვეღარასდროს. სად არ გეძებე, სად არ ვიარე, თითქმის გადავწვდი მე მთელ სამყაროს, მაგრამ მე შენი გვერსად ვერ გნახე, სათხარ, მითხარი მოვალ სასწრაფოდ. ორა ძნელია შენ რომ იცოდე, ობლად დარჩენა ასე ამადროს, გულს მწუხრი მიწვავს, სულს ცეცხლის ალი, ვერ დაგივიწყებ დედა ვერასდროს. აი ესეთი ამბებია, ახსარება არის ესეთ ლექსში გააქვს დრო კიდე. დიახ, თუ მეტყვი შემოსწავლე მომწერა კარგი ლექსია მას. თუ კიდე მინდოდა თქვენთვის მეჩუქნა სიტყვა და სიყვარულის ალში გამებით, მაგრამ რატომღაც წამონცდა კითხვა, დიდხანს ვიცოცხლოთ ასე წამებით. მინდოდა თქვენთვის მეჩუქნა გული, მთელი ამ სიტყვის სრული გაგებით, მაგრამ რატომღაც ხელს შემჩა შური და ჩავეხუტე მას გამალებით. მინდოდა თქვენთვის მეჩუქნა ზეცა, გაბწყინებული ოქროს სხივებით, ისევ აქვთ გავართ, მეცა და შენცა, და კვლავ ვიწონებთ თავსგან დიდებით. მინდოდა თქვენთვის მეჩუქნა რწმენა, ცეცხლი უშრეთი ღვთისდან ანთები, მაგრამ ხატის წინ, უფლის ტაძარში, რატომღაც იწვის ერთი სანთელი. მინდოდა თქვენთვის მეჩუქნა სული, მაგრამ ვერ ბედავ, ვიყოთ მართლები. ჩემი არ არის, ის ღმერთს ეკუთვნის, წავალ და კიდევ მაგრად დავთვრები. მინდოდა თქვენთვის მომეცა ხელი, მოგშველებოდით თვითონ საშველი, გადამარჩინე სხვისი მშველელი ღმერთო მიშველე, ნუ დამზარდები. ეს კი ერთს მამაო თუ მოასწრებ და თუ რამეს წაგვიკითხავთ ისეთი მოკლე თუ იქნება. ატირებული თუ უნახავს ვინმეს მთაწმინდა. ეს სხვათა შორის ეს ლექსი დავწერე, ომი რო იყო 8 აგვისტოსი. მართლა, აბა თუ ისე ვიძახე ხა დავწერე ვითომ ის ვიყო რა, ეს მხოლოდ მოყვარულის დონეზე არის. არა, გადასაღროს რომ მე ამბიციები მქონდეს ღმერთმა დამიფაროს რაღაც იმისი. არა, რასა მე მომწონს. ატირებული თუ უნახავს ვინმეს მთაწმინდა. აგვისტომ ზღვარი სექტემბერთან მკაცრად გამიჯნა, გულში კი ნელა ფრთხილად, მაგრამ მაინც გაწვიმდა. ახალ შობილმა შემოდგომამ ფეხი აიდგა და ხეთა მწკრივი სოლოლაკში ყვითლად გაცვითა. ატირებული თუ უნახავს ვინმეს მთაწმინდა. არა არ მინდა დავიჯერო, არა არ მინდა რაღაც სხვაგვარად უცნაურად მწარედ აცივდა. ვიღაც ახლიდან დაიბადა, ვიღაც მოკვდა, ვიღაც ახლიდან დათვრა, გაბრუდა და კვლავ სამშობლო გაიხადა ისევ საფიცად. შური, პატივი, სიამაყე ყველანაირ ზღვარს გადაცილდა, ვნებათა ალღუმს ჩაიბარებს დღეს არა წმინდა, ვის რას უშავებთ, როგორ, რისთვის ან და რა გვინდა. მოდიდან ყველა ჭეშმარიტი ცნება გავიდა, დავთვრეთ, გავბრუდეთ, რომ გვახსოვდეს კვლავ და მალიმალ, ისევ აბელი უნდა მოგდეს ძმობის საწინდრად. ატირებული თუ უნახავს ვინმეს მთაწმინდა, ტრაფარეტები, ლოზუნგები ბეჭდოთ აკვნიდან, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ოღონდ ხვალიდან, როდემდე გქონდეს ძმას ძმის გული მუდმივ სამიზნედ გინდა არ გინდა, მოლოდინში კი ჩემს ზარღვებში სისხლი გაცივდა, დავთვრეთ, გავბრუდეთ, რომ აბელი მოვკლათ თავიდან, ისევ აბელი, ოღონდ არა ძველებურად, არა ახლიდან. აგვისტომ ზღვარი სექტემბერთან მკაცრად გამიჯნა, გულში კი ნელა ფრთხილად, მაგრამ მაინც გაწვიმდა. ახალ შობილმა შემოდგომამ ფეხი აიდგა და ხეთა მწკრივი სოლოლაკში ყვითლად გაცვითა. ატირებული თუ უნახავს ვინმეს მთაწმინდა. ძალიან დიდი მადლობა მამაო. ჩემ და სამწუხარო დრო ამოიწურა და მაგრამ ძალიან ცოტა დრო არის და რა ვიცი ხა. შემდეგში გავითვალისწინებ მამაო და ცოტა დიდი დიახ, დიდ დროს ავიღებ. მაინც ესეთი გადაცემები კაია რო აკეთებ და რაღაცა პატარა მარცვალიც ხა ჩვენ აქ ქვეყანას ვერ ავაშენებთ, მაგრამ რაღაცა პატარა მარცვალი რო ჩავაგდოთ. მადლობა დიდი მამაო, ჩემ და სამწუხაროდ აი ეს იყო ჩემ აუცილებელია რომ მეორე კლასში უნდა გადავიდეთ, ანუ ქრისტიანობა არის ერთადერთი რელიგია, რომელიც განათლებას მოითხოვს აუცილებლად. დიახ, კარგით, მამაო, მადლობა ძალიან დიდი და ისა რა ვქო, ცოტა ალბათ რაღაცა ისეთი სხვა თემატურად სხვა ის იყო, ხო იმ ხელა იყო რომ რაღაცა ისა რა
ქვია. კარგია, ხო? დიახ. მადლობა, იქ და სამშაბათს აღამოს 9:30-მდე გემშვიდობით, კარგად ზანდებოდეთ. ფილოსოფიურად მამაო რომ შევხედავთ, ჩვენ აუცილებლად კიდე ხშირად მოგიწევთ ხოლმე. გაიხარეთ და კარგად ზანდებოდეთ დროებით.